კაი მოდელისა ხო რა უნდა მეთქვა კიდე. აი აქ, აი ესეთი რაღაცაცა აქვს პიკატინის თამასა, შეგიძლიათ ლაზერი გაუკეთოთ და აღარ გინდათ მერე დამიზნე, უბრალოდ საათი ერას მიუშვეს ლაზერი პირდაპირ იქ იყურება და იქაც გაარტყა. შეიძლება ორი თვალით. ხო. ბიუჯეტური იარაღია, იაფიანი, იორღა, პისტოლეტი სულაც დაამუღამებთ ამის და იმის მუღამსაც მოიკლავთ რა. ეხლა წავ ბატონო დავით. გადავტენოთ თავიდან. და კიდევ ვისრულებთ. ხო და მე შენ გასროლებ ამას ბლომად. კარგი? კაი. აი ეგრევე აიღე და მიაყარე, კაი? კაი. მოდი. მე გადავტენი. ა? მე გადავტენი. მე კარგა უცებტენი და. აჰა. აი და ასე. ხო არა მივიდეთ. მოდი. ეხლა უყურე ბატონო დავით. ამას მე მიყურე. ამას ეხლა მე გაგიხსნი. გადატენე ოღონდ და ისე ისე. ცოტა ეს ხო იცი როგორ უნდა გადატენე? ხო მინდი. ხედან ვესვი. გადატენე? გადატენილი იყო. კაი, მინდი.